წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მსახურს დეკანოს საბეჭეკაიძეს. მეთმა დაგუწყდი აი. მამასაბა, ქრისტიანული სამყარო ემზადება, მართლმადებელი სამყარო ემზადება დიდმარხვისთვის და საინტერესოა, როგორ უნდა დავიწყოთ ეს მარხვა სწორად. თუმცა აი ვიდრე უშუალოდ ამ თემაზე გადავიდოდეთ, ერთგვარად მიმოვიხილოთ, ზოგადად რატომ არის დაწესებული მარხვები დიდი დღესასწაულის წინ, დღესასწაულების წინ. კიცი, მოკარგო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მარხვა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სათნოება არის ქრისტიანისა. ერთ-ერთი მე ესე ვარქმევ ხოლმე, ასე ვთქვათ, მარხვა არის აუცილებელი ინსტრუმენტი ქრისტიანისათვის სულიერ ღვაწლში. მარხვის გარეშე წარმოუდგენელია სულიერი წარმატებების მიღწევა და რა არის მარხვა საერთოდ ზოგადად. მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს, რომელიც მარხულობს ისე ინსტინქტურად, უბრალოდ იცის, რომ უნდა იმარხულოს, მაგრამ აი რაში გამოიხატება მარხვის არსი, რა არის მარხვა, რატომ მარხულობს, რატომ იკლებს ამა თუ იმ რაღაცა ხორცილს, აკვებს ეს სამწუხაროდ ხშირად არის ეს ადამიანმა. და რა არის არსი მარხვისა? მარხვის არსი არის ის, რომ ვისწავლოთ ჩვენ თავის შეკავება, ვისწავლოთ ჩვენ საკუთარი სულის დამორჩილება, საკუთარი სურვილების, ინსტინქტების, ნებების დამორჩილება, ხო? პავლე მოციქული ამბობს ესეც საოცარ სიტყვებს: ყოველივე ჯერ არჩემ და მაგრამ არა ყოველივე უმჯობესს არს. ყოველივე ჯერ არჩემ და მაგრამ მე არავის სახელმწიფებასა დავემორჩილო. ყველაფერი დასაშვებია ჩემთვის. ღმერთმა ყველაფერი დაუშვა, ღმერთმა მე სრული თავისუფლება მომცა, ღმერთმა მომცა მე უფლება, რომ რაც მინდა ის გავაკეთო, მაგრამ განა ყველაფერი სასარგებლოა, რაც მე შემიძლია, რომ გავაკეთო, ამბობს პავლე მოციქული. და მე იმას გავაკეთებ, რაც ჩემი სულისათვის სასარგებლო იქნება. და რაც მე დამაზიანებს, იმას არ გავაკეთებ. ხა ნახეთ, იმისთვის, რომ გაიგო შენ რა არის შენი სულისთვის სასარგებლო და რა არის საზიანო, ჯერ ამისთვის უპირველეს ყოვლისა სიბრძნე გჭირდება, გონიერება გჭირდება, განათლება გჭირდება. რასაც შენი გონება ვერ მიწდება, ამისთვის გჭირდება გამოცდილი სულიერი მოძღვარი, რომელიც დაგაკვალიანებს, რა გარგებს და რა გაავნებს, ხო, ვთქვათ, რომ გაგარჩევინოს ერთმანეთისაგან თეთრი და შავი. და რო გაარჩევ, აი მერე არის უკვე საჭირო შენი სულიერი ძალა და სიმტკიცე, რომ ის, რაც შენთვის შეიძლება დამაზარალებელი, დამაზიანებელი აღმოჩნდეს, რაც არ უნდა სასიამოვნო იყოს, რაც არ უნდა ბჭყვიალა ქაღალდში ქონდეს შეფუთული ეშმაკ შენთვის და მიმზიდველად ჩანდეს, უნდა შეგეძლო შენ იმაზე უარეს თქმა. ეს არ არის იოლი, იმიტომ რომ ადამიანის ბუნება დღიდან მისი დაცემისა მიდრეკილი არის ცოდვიანი სიამოვნებისაკენ და ამიტომ ზოგადად უჭირს მასზე უარეს თქმა. ჯერ ზოგადად ადამიანი ბედნიერებისთვის არის შექმნილი, უსაზღვრო ნეტარებისთვის არის შექმნილი და ეს ყოველმა ადამიანმა იცის შიგნით გულში. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვავიწყდება, რომ ჩვენ აქ უკვე დაცემული ბუნებით ვიბადები და ჯანსაღი ბედნიერებისაკენ არ ვისწრაფვით სამწუხაროდ ჩვენ. და ეს ჩვენი დაცემული ბუნება, როგორც უკვე ვთქვი, ცოდვიანი სიამოვნებისაკენ გვიბიძგებს ჩვენ და ჩვენ უნდა შეგვეძლოს ამაზე უარეს თქმა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს ძალიან რთულია, არ არის იოლი. ისედაც რომ ეხლა აქამდე ამდენი ხანია ხარ, რომ ვიცით, რომ ეხლა ისედაც ცოტა ხანი ცხოვრობს ადამიანი ამ ქვეყანაზე და ეხლა შენ რომ ეხლა კიდე თავი უნდა შეიკავო აქ და რაღაც ისედან შეიზღუდო თავი, როცა შეგიძლია, რომ თქვა, რაღაცა გემრიელი საჭმელი მიიღო, ხო, თქვა, და ამაზე მე თავს იკავებ, არ არის ეს იოლი, თქვა, ან თუნდაც რაღაცა გარკვეული ხორცილი სიამოვნებები, ხო? კარგი გამართლება გვაქვს ხოლმე ერთხელ ვიბადებით და ხო შეიძლება რომ სიამოვნოთ. ხო, და ეხლა ამიტომ ეხლა შენ თუ აი ყოველ შეეუნები ხომ, შენ თუ ზუსტად არიცი ისთვის მარხულობ, აი მიზანი რა აქვს შენს მარხვას, ხო, აი თუ გააზრებული ქრისტიანი არ ხარ, ხო, აუცილებლად მოვა ის გამომცდელი და შეგეკითხება შენს გონებაში, ფიქრები გაჩნდება, რომ კი მაგრამ რატომ მარხულობ კაცო, გიჟი ხო არა, აი ისთვის ვიკლებ ეხლა ამ ხორცელს ამონებას, ხო, თქვათ რაღაცას თან, აი ეს ხო იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ რაღაცა დავაშაო, რაღაცა გავაფუჭო, რაღაცა ელემენტარული ხორცელი ადამიანური დასაშვების სიამოვნება, რომელიც შემიძლია მივიღო, ხო, რომელიც ჩემს თავს შემიძლია ამაზე უარი არ უთხრა, ხო, და აი ზუსტად უნდა იცოდე ადამიანმა, რატომ მეუბნები უარს, რისთვის იკავებ თავს და რისთვის იკავებ. ძალიან მარტივად, იმიტომ რომ როგორც ჩვენ დღეს რაღაცა გემრიელი საკვებისაგან თქვათ, იქ ხინკლისაგან, ტორტისაგან, ხაჭაპურისაგან თუ ასე შემდეგ, ნახავ, ბევრი გვაქვს, ხო, ჩვენს ქართველებს ხე გემრიელი საჭმელები, დღეს რომ ამისაგან შეიკავებ თავს და შეძლებ ამას,
ზუსტად იგივე მექანიზმით შეიძლება უკვე შეიკავო თავი შენ ისეთი ვნებებისაგან, როგორიც არის მრისხანება, ანგარება, სიძვა, განკითხვა, ამპარტავნება, სიზარმაცე და ასე შემდეგ და ასე. მარხვითი საფუძველი ერთგვარი უკვე მერე თუ. ანუ საფუძველიც კი ახლა ხო, ანუ მარხვით ვსწავლობთ ჩვენ როგორ უნდა შევიკავოთ თავი. და ესა მარხვა გვასწავლის ჩვენ ჭეშმარიტ თავისუფლებას. თავისუფლება ხო მის არის, როდესაც შენ შეგიძლია ფლობდეს საკუთარ თავს, ხო აი თავის უფალი, საკუთარი თავის გამკარგველი, საკუთარი ნებასურვილების გამკარგველი შენ ახარ და არა შენი ნებასურვილები გიმორჩილებს შენ. და ის სწორედ მარხვით სწავლობ შენ, რომ დღეს თქვა ქაბაბისაგან შეეკავებ თავს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გინდა და მიუხედავად იმისა, რომ არავინ არ გიშლის. შენ ნუშლი შენს თავს, შენ უკძალავ შენს თავს, რომ ისწავლო სიამოვნებაზე უარის თქმა. ისწავლო შენი სურვილის დამორჩილება, ეს არის არსი მარხვისა, ხო? ზუსტად ისევე ახერხებ ხვალდაზე, უკვე რომ შეებრძოლო ისე დამღუპელ ნებებს, რომლებიც ჩამოთვალეთ უკვე, ხო? და დროთა განმავლობაში აი ესე ნელ-ნელა წარემატება ადამიანი სულიერ ცხოვრებაში, რაღაც გინდოდათ გეკითხა და. მამასაბა მოძღვრის ჩართულობაზე მინდოდა მეკითხა. თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ მაინც მინდა რომ ამ თემაზე უფრო ცხად ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია მოძღვრის როლი ამ პროცესში, მარხვის პროცესში დაწყებიდანვე. რო სწორი მიმართულება მოგცეს რა და როგორ. მე ვიტყოდი რომ გადამწყვეტი არის მოძღვრის როლი, იმიტომ რომ ჯერ ზოგადად ადამიანის სულიერ ცხოვრებაში მე ესე ჩამონათვალს ვაკეთებ ხოლმე, ხა როდესაც პირველად მოდის ადამიანი ეკლესიაში და გამოთქვამს ეკლესიური ცხოვრების სურვილს, ესე ვეუბნები ხოლმე, რომ აი ესე პირობითად სამ ნაწილად მაქვს ხოლმე დაყოფილი ის რაც უნდა გააკეთოს ადამიანმა ეკლესიური ცხოვრებისთვის და პირველი რაცაც ვეუბნები ხოლმე სულიერი მოძღვრის არჩევა და მასთან გულწრფელი და ხშირი ურთიერთობა. ეს არის გადამწყვეტი. მეორე არის უკვე სისტემატიური სიარული წირვა-ლოცვაზე და ჩართულობა ამ ლიტურგიკულ ციკლში და მესამე შენი პირადი სულიერი ღვაწლი, ლოცვა, მარხვა, წმინდა წერილის კითხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან რთულია თუ გვერდით არ ყავს გამოცდილი სულიერი მოძღვარი. ამიტომაც ვიწყებ სულიერ ამ გზაზე მარტოსია. ამიტომაც ვიწყებ ამით ყოველთვის, იმიტომ რომ ის სულიერი მოძღვარი არის შენი გამომხნევებელიც, სტიმულიც. მაკონტროლებელიც რო ვთქვა, რაღაც ედმეტად არ გაგიქცეს სადღაც ადავები და ვთქვა რაღაცა ხიბლში არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო რომ ახლა დღევანდელი თემა არ არის ახლა ხიბლი, მაგრამ ზოგადად ბევრჯერ გვისაუბრია რომ ეს არის ყველაზე ვერაგი მდგომარეობა, ყველაზე ცუდი მდგომარეობა, რაში შეიძლება ქრისტიანი ჩავარდეს, ხო? მოხიბლული მდგომარეობა, რომ ანუ ეგონოს რაღაცა, რომ რაღაცას მიაღწია მან, რაღაც საკუთარ თავზე შეიქმნას რაღაცა ყალბი წარმოდგენა და აი ამ ყველაფრისები გიცავს შენ სულიერი მოძღვარი, რომელსაც შენ შენი ნებით უცხადებ მოჩილებას და ეუბნები რომ მე შენი მჯერა, მე შენგან შენიშვნასაც მივიღებ, მე მივიღებ შენგან შესწორებებს და ესეც აკეთებ, ხო? ანუ ეს ის ადამიანია, ვისაც სულ ამობხომ რომ სულიერი მოძღვარი არის ადამიანი, რომელსაც შენ საკუთარ თავზე მეტად ენდობი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთი ადამიანის არსებობა შენ ცხოვრებაში. ეს არის ძალიან დიდი კომფორტი, როდესაც ყავს ადამიანი, რომელთანაც შეიძლება მუდმივად ყოველთვის გადაამოწმო შენი აზრი, შენი გადაწყვეტილება, რაღაცას რო აპირებ თქვათ, ვიღაცასთან დაკავშირებით შენი შექმნილი აზრი, ხო, ანუ ეს ყველაფერი შეიძლება ყოველთვის აკონტროლო და გადაამოწმო. და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ, შენ მას შენზე მეტად ენდობი, საკუთარ თავზე მეტად და ყოველთვის ირებ მისგან მითითებებს შენიშნებ და ამიტომ შენ მუდმივად დაცული ხარ, დაზღვეული ხარ რაღაცა ზედმეტობისაგან, ან მარჯვნივ, ან მარცხნივ და ესე მიუყვები შვიდად და წყნარად სამეუფო გზას, რომელიც პირდაპირ უფლისაკენ მიდის. მე მინდა შევეხო აუცილებლად თქვენ მკითხეთ და ახლა უბრალოდ რაღაცა სხვაგან წავედით, რომ აი კონკრეტულად დიდი მარხვა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა დიდი მარხვისთვის ამზადებთ, ხო, ნუ მარხვა ზოგადად ძალიან დიდი თემა, ამაზე ბევრი შეიძლება ვისაუბროთ. და მის მნიშვნელობაზე და მის რა ვიცი ხა უფალი ამბობს თავად, ხო, აი გახსოვთ, როდესაც ერთ-ერთ ადამიანს ვერ განკურნავენ მისი მოციქულები და შემდგომ უფალი განკურნავს მას და შემდეგ ეკითხებიან მოციქულები, რომ რა ისათვის ჩვენ ვერ შეუძლეთ განკურნებათ მის, ან ჩვენ რატომ ვერ შევძელით მისი განკურნება, იმიტომ რომ მოციქულები უკვე მიჩვეულნი იყვნენ, რომ ისინი კურნავდნენ ადამიანებს. უფალმა რომ მისამათ ძალა და რომ აკურთხა, რომ წადით იქადაგეთ, განკურნებდით ყოველთა, აღადგენდით, ხო, მიდიოდნენ და მერ გახარებულები მოდიან. გახსოვთ, როდესაც ეუბნებიან მოციქულები უფალს, რომ უფალო აღფრთოვანებულები არიან შენი სახელითო, ეშმაკნეც კი დაგვემორჩილებიან, რა და უფალი ეუბნება მათ, რომ ეს მგიხარიათო, ხედავ ეშმაკსო, გარდამოგდებულსო.
და დამარცხებულს უკვე ეს კი ნუ გიხარია თუ გიხაროდეთ ისო რომ თქვენი სახელები ჩაიწერა ცათაშინა და ის სწორედ მაშინ ეუბნება როცა შეეკითხებიან მოციქულები ანუ როცა გაკვირვებული მოვლენი იმ დროს როდესაც ერთობლივი ძალებითაც კი ვერ შეძლეს ერთ-ერთი ადამიანის განკურნება ანუ უძლურნი აღმოჩნდნენ და უფალი რა თქმა უნდა მარტივად განკურნავს შემდეგ იმ ადამიანს და შემდეგ ეკითხებიან რომ რა იყო მიზეზი რის გამო ჩვენ ვერ განკურნეთ ეს ადამიანი და ესე ნათესავი არარაიდ განვალს გარნა ლოცვითა და მარხვითა პასუხობს უფალი და მოციქულები არ მარხულობდნენ იმ დროს ანუ იქ ამახვილებს ყურადღებას მარხვის არსზე მარხვის აუცილებლობაზე რომ შენ სულ კიდევ ერთხელ გაუსვა ამას ხალხს შეუძლებელია და რაც დრო გადის მე ამას აი წმუნდები ჩემ ძულფასო აი ნამდვილად რა როი რაც მე ვთქვათ აი ეკლესიური ცხოვრების ვთქვათ აი წლები მემატება გამოცდილება მემატება რაღაცა გარკვეული ხო აი უფრო და უფრო წმუნდები იყო დრო როდესაც შედარებით ზედაპირულად უყურებდი მე მარხვას იყო დრო როდესაც საერთოდაც არ მარხულობდი და ვთვლიდი რომ ეს მაინც და მაინც აუცილებელია რა არის მაგრამ გავიდა დრო და მივხვდი რომ ეს არის ყოვლად და აუცილებელი ყოვლად ამის გარეშე ცხონება წარმოუდგენელია მე ესე ვიტყვი პირდაპირ იმიტომ რომ შეუძლებელია რომ შენ მარხვის გარეშე რაიმე სულიერ სათნოებას მიაღწი მარხვა არის ის გზა მარხვა არის ის საშუალება რითიც შენ შეგიძლია მოიპოვო ესა თუ ის სათნოება მოიპოვო სიმდაბლე მოიპოვო საკუთარი თავის ფლობის უნარი სიმშვიდე სიყვარული თუ გნებავთ ყველაფერი აბსოლუტურად მარხვით მოიპოვება მარხვის გარეშე შენ ვერ შეძლებ რომ მხოლოდ მხოლოდ სახელით ქრისტიანი დარჩე ეს ხოდაშერს ივანე ოქროპირს აქვს თუ არ ვწდები ეს სიტყვები ნათქვამი რომ ვინც არ მარხულობს ოთხშაბათს და პარასკევს ნუ იწოდების ქრისტიანად ანუ ქრისტიანადაც კი არ აღიარებდნენ წმინდა მამები ოთხშაბათს და პარასკევს კი იმიტომ რომ გასაკვირველია იმიტომ რომ ახლა ოთხშაბათს და პარასკევს მარხვა ვიცი ჩვენ რატომ არის ხო დადგენილი ხა ოთხშაბათს უფლის გაცემის დღეს ვიხსენებთ და პარასკევს მისი ჯვარცმის დღეს ხო და ამის ნიშნად ყოველთვის ჩვენ რაღაცა მარხულობ ჩვენი მხრიდან ასე ვთქვათ სოლიდარობას უცხადებთ უფალს რომელსაც ჩვენთვის ამხელა ტკივილები თავსიდო ხო რომ აი ჩვენს რაღაცა გვინდა მადლიერების ნიშნად გავაკეთოთ და მისთვის რაღაცას ვიკლებთ და ჩვენს ხეულს რაღაცას ვაკლებთ ხო მარხვით ხდება შენი ხორციელი დაცემული ბუნების მოუძლურება და რამდენადაც მოაუძლურებ შენ შენს დაცემულ ბუნებას იმდენადვე ძლიერდება სულიერი ეს არის აი ესეთი პირდაპირ პროპორციულობის პრინციპი რა რამდენადაც შენ შენს თავში ხორციელ ბუნებას მოაუძლურებ იმდენად გაძლიერდება მე არ გულისხმობ ფიზიკურად დაძაბუნებას ადამიანისას პირიქით ადამიანი ხშირად ეხა მე ძალიან ბევრი მინახავს და ჩემ თავსაც დავკვირვები ვარ რომ გაცილებით უფრო მხნეთა ვარ მარხვაში ფიზიკურადაც ვიდრე ვთქვათ ხსნილში იმიტომ რომ ეხა მე გულისხმობ ამ შემთხვევაში აი ზედმეტ ვთქვათ აი რაღაც ხორციელ განცხრომაში რომ საშუალებას აძლევ ფუფუნებისას საკუთარ თავს ფუფუნება მაინც და მაინც რაღაცა იმას არ გულისხმობს აი ფუფუნება არის ელემენტარული როდესაც ჩემ ზედმეტ შეჭამ ზედმეტის ჭამის საშუალებას ნუ პირობითია ხო ეს ფუფუნება მისთვის რა არის ხო ანუ არ უნდა მისცე ამის საშუალებას საკუთარ თავს ეხლა რაც შეიძლება კონკრეტულად დიდმარხვას იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დრო როდესაც დიდი მარხვის გარდა სხვა მარხვა არ არსებობდა მხოლოდ დიდი მარხვა იყო და დროთა განმავლობაში დაწესდა დანარჩენი მარხვები ჯერ შობის მარხვა და შემდგომ უკვე პეტრე პავლობისა და მარიამის მარხვა ოთხი მარხვა ასო ხო ამ ოთხშაბათი და პარასკევის გარდა და დიდი მარხვა არის განსაკუთრებული მარხვა დიდი მარხვა არის მარხვა რომლისთვისაც ყველა ქრისტიანი მთელი შეგნებით ემზადება არა თუ შეგნებით არამედ სიხარულით ელოდება ამ მარხვის დასაწყის პირადად მეც და ძალიან ბევრი ადამიანი მიუხედავად იმისა რომ დიდ მარხვაში ყოველთვის ძლიერდება განსაცდელები და ყოველთვის არის ძალიან ისეთი მომართული მდგომარეობა ქრისტიანისათვის ქრისტიანი ამას მაინც ყოველთვის დიდი სიხარულით ელოდება რატომ იმიტომ რომ ყოველთვის გვახსოვს ჩვენ რომ მიუხედავად იმისა რომ განსაცდელი ძლიერდება და მრავლდება ამასთან ერთად მადლიც გარდაემატება უფლისა და უპალი არასოდეს იმაზე დიდ განსაცდელს არ დაუშვებს ჩვენს თავს ვიდრე ჩვენთვის ეს არის აუცილებელი სასარგებლო და ვიდრე ჩვენ შეგვიძლია ამას გაუძლოთ და გაუმკლავდეთ და რასაკვირველია ისე იმისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო ჩვენთვის რომ ახალ სულიერ საფეხურზე ავიდეთ და ვთქვათ უფრო ახლოს მივიდეთ შემდგომ უკვე უფალთან დიდი მარხვა იმდენად მნიშვნელოვანია რომ შესამზადებელი პერიოდი აქვს ამას ჩვენი გადაცემის თემაც ეს არის ხო გარკვეულწილად რომ როგორ მოვემზადოთ დიდი მარხვისთვის ხო
დიდი მარხვისთვის ამზადებს ქრისტიანებს წმინდა ეკლესია და იწყება მომზადება სწორედ აი იმ კვირიდან, რომელიც ჩვენ უკვე გავიარეთ, ზაქეს კვირიდან, ხო? შემდეგ არის უკვე ახლა რომ კვირა დადგება, ეს იქნება უკვე მეზურისა და ფარისევლის კვირა. მეზურისა და ფარისევლის კვირა არის უკვე სრულად ხსნილი, ერთი კვირა, მსგებსი, ოთხშაბათი და პარასკევის ჩათვლით. შემდეგ არის უკვე ხორციელის კვირა და ხორციელის კვირა არის უკვე ჩვეულებრივი კვირა ისე ოთხშაბათ და პარასკევის მარხვით. შემდეგ არის უკვე ყველიერის კვირა, როდესაც ყოვლით ხსნილია ოღონდ ხორცის გარეშე თლიანი კვირა, მსგებსი არის ოღონდ ხორცის გარეშე, უკვე ხორცი იკრძალება და შემდეგ უკვე იქნება მიტევების დღე და დაიწყება უკვე წმინდა დიდი მარხვა. ანუ კარგია, სხვათა შორის აი მიტევების ბოდიში გაწყვეტინებთ, მიტევების დღეს მინდა რომ ოდნა უფრო ჩავუღრმავდეთ. აი ამ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ამ მიტევების დღეს ადამიანები ერთმანეთს შენდობას თხოვენ ხოლმე. შეიძლება ამას არ ქონდეს ისეთი ღრმა ქრისტიანული საფუძველი და შეიძლება უბრალოდ მოსწონდეთ, მაგრამ ეს ნელა-ნელა ილექება და ადამიანებს უჩნდებათ კითხვა, აი ჩვენ რომ ვითხოვთ შენდობას რომ ვითხოვთ, რატომ ვითხოვთ? და მერე ნელა-ნელა უღრმავდებიან და საბოლოოდ რისთვისაც ვითხოვთ შენდობას, იქამდე მიდიან. აი რამდენად მნიშვნელოვანია რომ ამ შენდობის კვირას ადამიანები იყვნენ გულწრფელები. ესე ზედაპირულად კი არ ვითხოვოთ შენდობა, მარტო სიტყვით და რეალურად არ გრძნობდეთ, დანაშაულის გრძნობა არ გქონდეს, არამედ აი გულწრფელად ვითხოვდეთ შენდობას. რაში გვეხმარება ეს შემდგომი მერე ამ მძიმე მარხვის დაწყების დროს? მოდი ჯერ თქვა, საიდან მოდის ეს ტრადიცია? ეს ტრადიცია მოდის მეუდაბნოე ბერებისაგან, რომლებიც დიდი მარხვის დასაწყისში შენდობას თხოვდნენ ერთმანეთს და გადიოდნენ სამოღვაწეოდ ცალკე. და რატომ სთხოვდნენ შენდობას ერთმანეთს? შენდობას სთხოვდნენ და წინასწარ ულოცავდნენ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას. იმიტომ რომ არავინ არ იცოდა უკან დაბრუნდებოდნენ თუ არა, იმიტომ რომ საკმაოდ ცივი მკაცრი ასკეზით მოღვაწეობდნენ ისინი. შეიძლება ვიღაცა მხეთ შეეჭამა, ვიღაცა სიცივით მოკვდა იყო და ასე შემდეგ. იყო რაღაც შემთხვევები, ხო? ამიტომ არ იცოდნენ რა, რომ წინასწარ თქვა შეხვდებოდნენ თუ არა კვლავ ერთმანეთს, წინასწარ უნდობდნენ ერთმანეთს ყველაფერს. რო ისე არ გარდაცვლილიყვნენ, რომ ვინმეს რაიმე ხინჯი არ ჩარჩენოდა გულში. აქედან მერე დამკვიდრდა დროთა განმავლობაში უკვე ერშიც, საერო ეკლესიაშიც, რა თქმა უნდა, შენდობის დღე. შენდობის დღეს, რა თქმა უნდა, ბევრია ისეთ კურიოზები, როდესაც თქვათ ადამიანები, თქვათ სრულიად უდანაშაულო ადამიანი ხა, შეიძლება სულ საერთოდ რო არ იცნობ ადამიანს, მოდის და კითხოს შენდობას და ხა შენ ეკითხები რომ რატო კითხო შენდობას? მე ხომ შენთვის არაფერი არ მიწყენინებია, შენ ხომ ჩემთვის არაფერი არ გიწენინებია და ეხლა მე ზუსტად ვიცი რომ არ გიწენინებია, როგორ შეიძლება და გიწენინებინა, რომ საერთოდ არც მიცნობ. ამ თქვა შეიძლება მიცნობის ეს ზედაპირულად. და თქვა მოდი ხარ და შენ რატო თქო შენდობას? მაგრამ გაცნობიერებული აქვს რომ არაფერი არ დაუშავე. არაფერი, უბრალოდ ეს რაღაცა ისეთი ლამაზი ტრადიცია თითქოს, სადა თვითონ ტრადიციაც კარგია და თვითონ ამ სიტყვას რომ მუშვებს ადამიანი პირიდან უკვე კარგია, რა თქმა უნდა, რომ შემინდე მაპატიე რომ ამას ეჩვევა ბოლოს და ბოლოს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჯობია რომ ეს იყოს გააზრებული და ჯობია ყოველთვის რომ ისეთ ადამიანს თხოვო შენდობა, ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ამ დროს. და რთული. რა თქმა უნდა, ისეთ ადამიანს თხოვო შენდობა, ვისაც მართლა აპატი, მართლა აწყენინე რაღაცა, ვის წინაშეც მართლა დანაშაული მიგიწვის. შეიძლება ეს ხშირ შემთხვევაში ყოველთვის ყველაზე რთული არის ოჯახის წევრთან, ხო? რომელთანაც ყოველთვის ჩვენ თავს ვიმართლებთ, შეიძლება ეს იყოს მეუღლე, შეიძლება იყოს დედა, შვილი, და ძმა, ხო? თანამშრომელი არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ როგორ წესი ყოველთვის აი ვისთანაც შენ თავს იმართლებ, ვისთანაც გიჭირს თავის დამდაბლება, რომ რაღაცა გეშინია, რომ მე იმან თქვა რაღაცა არასწორი რეაქცია არ მოაყოლოს ამ შენ რაღაცა პატიების თხოვნას, აი ზუსტად იქ არის, ზუსტად იქ არის ვაშკაცობა, ზუსტად იქ უნდა შეძლო შენ რომ მიხვიდე და სთხოვო მას პატიება, რომ აი ესე განწმენდილი გულით დაიწყო მარხვა. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, უფალი გვეუბნება, რომ თუ შენ გულში არის წენა, გაბრაზება, შესაწირავიც კი დატოვეო, ჯერო, წადიო და შენდობას თხოვე, დაეგეო იმ ადამიანს, რომ ისე შეიძლება აწყენინეო და შეიძლება მერე დაბრუნდიო უკვე და მერე გააგრძელეო, იმიტომ რომ არ მიიღებს უფალი შენს მსხვერპლს. შეუძლებელია რომ შენ ადამიანი არ გიყვარდეს, შეიძლება შეუძლებელი ადამიანთან შეურიგებლად იყო, უმძრახად იყო და ამ დროს შენ იქ სხვებს წირავდე და ამ დროს ეზიარებოდე, ხო, მარხულობდე, ეზიარებოდე, არ მიიღება, არ შეიძლება ფრისაგან არჩენი მარხვა, არჩენი ზიარება, არჩენი სიარული წირვა უცვაზე, იმიტომ რომ
წარმოუდგენელია უაღამატებული სისათნოება, ხო სიყვარულია და სიყვარული შენდობის და მიტევების გარეშე არ არსებობს. შენ გულში თუ ხინჯია, ვინმესთან დაკავშირები და ვიღაცა არ გიყვარს ისე როგორც უნდა გიყვარდეს, შენ ყალბად მარხულობ. უნდა იცოდე, ამას აზრი არ აქვს ესეთ შემთხვევაში. და ერთი რამე არის ხოლმე კიდე საოცარია, ხა რატომღაც თვლიან ადამიანები, რომ მაინც ადამიანი შენდობის დღეს ელოდებიან ხოლმე, რომ რაღაც პატრიოტს თხოვონ ვიღაცას და მინდა ყოველას უთხრა, რომ არ არის ესე შემოძვირფასებული, რომ ყოველი დღე შენდობისა, ყოველი დღე შენდობისა, ყოველთვის შეგვიძლია ჩვენ, რომ თხოვო ჩვენ სახლობელ ადამიანს პატრიოტს და უნდა ელოდებით მაინც ადამიანს იმ შენდობის დღეს, იმიტომ რომ შეიძლება მანამდე ცოცხალი არ იყო ამ თქვენ და ანის ადამიანი. და მე ძალიან დიდ სიმძიმედ გავყვება თქვენ აუცილებლად რა და ამიტომ ყოველი დღე არის შენდობის, ის კონკრეტული შენდობის დღე დაწესებულია სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ ყოველდღიურად აი ესე უნდა ვიყოთ მომართული ერთმანეთის მიმართ, ყოველდღიურად უნდა ვცხოვდეთ ჩვენ ერთმანეთ შენდობას და უფალს უპირველეს ყოვლისა, რომ გვაპატიოს და შეგვინდოს. მაგრამ აი აქაც გაუსვავ ხას, რომ უფლისათვის თხოვნა უფრო ადვილია, მაგრამ აი ადამიანს რომ თხოვო შენდობა, ეს უფრო რთულია. და შენ სწორედ მაშინ მოგეტევება უფლისაგან, როდესაც ადამიანი გაპატიებს შენ შესწომას. ამიტომ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და მინდა რომ გავიაზროთ ეს აი კარგად. მე მაგალითად მინახავს ადამიანები, რომლებიც აი ცოლქმარი მაგალითად. რო თქვა მთელი ცხოვრება ერთმანეთს ის ხუშრობენ თქვა თან ცოლი ქმარს ან ქმარი ცოლს და ნუ მოდი ჩემთან და ნანობს. ინანიებს რომ აი მამო, აი მაპატი, მამო, აი მე ვიცი რომ ძალიან ნერვს უშლი ჩემს ქმარს, ძალიან აი ვაწვალებ, ამწარებ მთელი ცხოვრება ის რა. გასაგებია ვეუბნები, მაგრამ შენ ქმარს თუ ეუბნები ამას? შენ ქმარს თუ სთხოვ შენ პატიებას? მესმის რომ შენ უფლისაგან ითხოვ ამას, მაგრამ უფალმა გინდა გაპატიოს, მაშინ მიდი და შენ ქმარს თხოვ შენ პატიებას. და იმან თუ შეგინდო და გაპატია, ჩათვალე რომ უფალმაც გაპატია. და შენ თუ გულწრფელად თხოვ მას პატიებას, შენ თუ გულწრფელი იქნები შენ სინანულში და ვერ შეძლო თქვა შენმა მეუღლემ პატიება, ხო? ღმერთი მაინც მოგიტევ შენი გულწრფელობის გამო, მაგრამ შენ მაინც მიზნად უნდა ქონდეს დასახული, რომ შენი საქციელით დაანახო მას, რომ შენ მართლა გულწრფელად დანახო, იმიტომ რომ რატომ ვერ პატიობს ის? იმიტომ რომ შენს გულწრფელობაში ეპარება ეჭვი, ხო? იმიტომ რომ შეიძლება იმდენჯერ ყავს უკვე გამწარებული, რომ იმას უკვე რაღაცა ყალბი გონია შენი სინანული და შენი მიზანი ის უნდა იყოს, რომ შენ დააჯერო შენი საქციელით, რომ ნამდვილად ნანობ შენ და ესე შემთხვევაში უკვე ჭეშმარიტად მოგიტევებს უფალის და ის ადამიანის. და თუ გინდა უფალმა შეგინდოს, იმ ადამიანმა უნდა შეგინდოს უპირველეს ყოვლისა, ვისთანაც შენ დანაშაული გაქვს, ჩადენი დანაშენ და მიაღწიო შენი ქმედები, შენი საქციელი. და სწორედ ამ შენდობით იწყება უკვე ის დიდი მახვა, რომელიც შესაძლებით ჩვენ ესე სულ და რომელიც დაგვირგვინდება მერე ქრისტეს წყინვალი აღდგომით, რომელიც არის დღესასწაულთა დღესასწაული და სანამ აღდგომა მოხდება, მანამდე ჩვენ ქრისტეს ნებებისთვის ვემზადებით. იმ ნებებისთვის, რომელიც უფალმა თავსი დო ჩვენი ცხოვრებისათვის, ჩვენი გადარჩენისათვის. ადამიანი, რომელიც გაიაზრებს ერთ მშვენიერ დღეს, რომ მისი გულისათვის შემოქმედმა ამხელა მსხვერპლი გაიღო, ამხელა სიყვარული გამოავლინა, მე მინდა ყველას უთხრა ხაზგასმით, ღმერთი არავის არაფერს არ ამადლის. ღმერთი არასოდეს არ წამოგაძახებს შენ, რომ მე შენი გულისათვის ჯვარს ვეცვი, მე შენი გულისათვის ამხელა მსხვერპლი გავიღე. ჩვენ უნდა გვეყოს მაგდენი შეგნება, ჩვენ უნდა გვეყოს მაგდენი ადამიანობა, რომ ჩვენ მივხვდეთ ამას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მადლიანი ღვთისა. აი ხშირად გვითქვამს ხოლმე ჩვენ, რომ აი ადამიანმა რომ გაწიროს შენი გულისათვის თავი, ან შენი უახლოესი ადამიანისთვის თავი შეგნებულად, შენ არასოდეს ის ადამიანი არ დაგავიწყდება, მთელი ცხოვრება მადლიერი იქნები და შენ შვილებს დაუბარებ, რომ იმათაც არ დაავიწყდეს იმის ამაგი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა შეგნებულად გააზრებულად ყველაზე ძვირფასი რაც გააჩნდა ამ ქვეყანაზე შენთვის დათმო, ან შენი შვილისთვის. და თუ ჩვენ ადამიანი არ დაგვავიწყდება და მის მიმართ მადლიერება არ დაგვეკარგება არასოდეს, რომ ჩვენი გულისათვის ამხელა მსხვერპლი გაიღო, განა შეიძლება რომ ჩვენ ღმერთის მიმართ არ გქონდეს მადლიერება, ღმერთის მიმართ, შემოქმედის მიმართ, რომელსაც სრულიად უდანაშაულოდ ისე რომ არაფერი ჩვენი არ ემართა აბსოლუტურად, ამხელა მსხვერპლი გაიღო ჩვენი გულისათვის, რომ გამოგვისყიდა თვითონ ის, რაც ჩვენ ვერ შევძელით, მან გააკეთა ეს ჩვენს მაგივრად. როგორ შეიძლება რომ ჩვენ არ გქონდეს მადლიერება? როგორ შეიძლება რომ ამ მადლიერება მერე არ აღგზრას ჩვენ შესაბამისი ქმედებისაკენ, ხო? რომ ჩვენს
და რაში გამოიხატება ჩვენი მადლიერება, რა უნდა ჩვენ გაღმერთს, რამე სჭირდება ჩვენ გაღმერთს, ღმერთი ხომ უჭირველია. ღმერთს ის გაახარებს, როცა ჩვენ თვითონ მოვინდობებ ჩვენივე საკუთარი თავისთვის სიკეთეს, აი ამ მადლიერების გამო სწორედ და ვეცდებით, რომ ცხონდეთ და გადავრჩეთ და უფალთან ახლოს ვიყო და სიყვარულს გამოვხატავთ მისდამი და გამოვხატავთ სურვილს, რომ ღმერთო, შენ რა კი ესე შემიყვარე მე? მეც მინდა ისე შეგიყვარო, როგორც შენ შემიყვარე და მე შენთან ერთად მინდა, უფალო, მე ვიცი, რომ შენ ხარ სიცოცხლე. შენთან ერთად ვარ მე მხოლოდ ცოცხალი და მე შენთან მინდა მხოლოდ ყოფნა და აი ამისთვის მე ყველაფერს გავაკეთებ და აი ამას ემსახურება. მთელი მარხვა და მთელი ქრისტიანული ცხოვრება, რომ ამას მიაღწიოს ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა მამასაბა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ თავარია გაიაზროს ადამიანი, აი ეს უდიდესი რამაც ღმერთმა ჩვენთვის გააკეთა და შემდეგ უკვე იწყება ეს მთელი საფეხურები, რომლებზეც ახლა საუბრობდით. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი.